შემოგვიერთდა ჩვენი თანაწამყვანი თემუკა მოსულიშვილი, რომელიც ტექნოლოგიებზე, ჩემს საყვარელ AI-ზე მესაუბრება, ხო თემუკა? არა მხოლოდ. ყოველი სამშაბათი დილა იწყება ხელოვნური ინტელექტით. მოგესალმებით, დილამშვიდობის. დილამშვიდობის თემუკა. დღეს არის ოდნავ გამორჩეული AI სიახლე მაქვს და ახლა გეტყვით რატომ. ერთი-ორი კვირა გავიდა, შეიძლება არც უფრო ერთი კვირა, რაც Google-მა წარადგინა მისი ახალი ხელოვნური ინტელექტის მოდელი. რომელსაც ქვია Learn Your Way, ანუ ისწავლე შენებურად, უხეშად რო გადავთვალოთ. და რატომ არის ახლა ეს გამორჩეული? ფაქტობრივად ყოველ დღე და ყოველ კვირა ახალი ხელოვნური ინტელექტის მოდელებს წარადგენენ ხოლმე, რომლებიც ხანრას აკეთებს, თუმცა ეს არის ძალიან საინტერესო. ეს აკეთებს სასწავლო მასალის კონკრეტულად ადამიანზე, ბავშვზე, რა თქმა უნდა, მორგება სკოლის სასწავლო მასალის ბუნებრივი არის. და როგორ ახერხებს ამას ეს ხელოვნური ინტელექტი? ადამიანი, ბავშვი კონკრეტულად უთითებს მის ინტერესს და აქედან გამომდინარე Google, ანუ ეს ხელოვნური ინტელექტი ახდენს სახელმძღვანელოს აბსოლუტურად ამ ბავშვზე მორგებას. აი, უფრო მარტივად რო გავმარტოთ, რას ნიშნავს ახლა ეს? ნებისმიერი სახის სახელმძღვანელოს და ნებისმიერი სახის მასალის მორგებას ბავშვზე. ანუ მაგალითად თუ ვსწავლოთ მათემატიკას და მე მაგალითად ძალიან მიტაცებს მუსიკა. ამას მიუთითებ Google-ს, რომ ძალიან გადაწებული მუსიკით და მაგალითები მათემატიკის ამოცანებში იქნება მუსიკიდან და ხელოვნებიდან გამომდინარე. თუ მიყვარს სპორტი, იქნება სპორტიდან გამომდინარე. კი, ანუ ხდება შენს ინტერესებზე მორგება. რა დროს არა ვართ პატარები, გიორგი? მაგრამ ახლა შეგვიძლია სწავლა სიბერემდე ხო? და რატო არის მნიშვნელოვანი და გამორჩეული, რომ ამას აკეთებს წამიერად, ბუნებრივია, დიდი ხანი ამას არ სჭირდება და რა თქმა უნდა, ანუ მხოლოდ წიგს კი არ მოარგებს, მაგალითად ვირტუალურ წიგს კი არ მოარგებს, ხდება აუდიო მასალა, ვიდეო მასალა, ეგრეთ წოდებული გონებრივი რუკების შედგენა და ასე შემდეგ. რა თქმა უნდა, ეს უბრალოდ ესე გიმიკაც არ არის, კვლევებით ჩაატარეს 15%-ით უკეთესი გრძელვადიანი შედეგი დადეს ბავშვებმა, რომლებიც ამ ტექნოლოგიას გამოიყენებდნენ, თუმცა ჯერჯერობით ძალიან ცოტა ხანია არსებობს. აი, საქართველოს სკოლებში თუ დაინერგა მსგავსი ამბავი, როგორ შეიცვლება? ჯერჯერობით არ დაინერგილა, არსად არის საკმაოდ ლიმიტირებულად არის მისაწვდომი ეს ტექნოლოგია. არა, თუ კი შემოვიდა საკმაოდ. არა, არსად არ შემოსულა, ჯერჯერობით მაგას გეუბნები, ლიმიტირებულად არის ძალიან ხელმისაწვდომი სატესტო ჯგუფებში ფაქტიურად. თუმცა დარწმუნებული ვარ, ეს როგორც კი გავრცელდება, ყველგან შევა, იმიტომ რომ ეს ობიექტურად ძირითადად როდესაც ხელოვნური ინტელექტზე ვლაპარაკობთ, ხოლმე ყოველთვის კითხვის ნიშანი ჩდება, რომ რამდენად რეალურად ყოველდღიურ ცხოვრებაში გამოყენებადი იქნება და რამდენად რამოდენიმე პროფესიონალის ან ნიშური გამოყენების იქით საერთოდ რელევანტური იქნება. თუმცა ეს მე ვფიქრობ და მე მგონი თქვენს დამეთანხმებით, რომ საკმაოდ მნიშვნელოვანი და ძალიან მარტივად დამკვიდრდება. თუმცა ამას რა ეფექტი ექნება უკვე ქართულ განათლების სისტემაზე, ზოგადად განათლების სისტემაზე, ეს უფრო ფართო კითხვა არის. ჩემი აზრით, ძალიან გაამარტივებს პირველ რიგში მასწავლებლების ყოფას და შრომას. ძალიან მარტივს და ხელმისაწვდომს გახდის განათლებას, რაც ძალიან მნიშვნელოვანი არის, მაგალითად საქართველოს მაღალმთიან რეგიონებში და ზოგადად სამყაროს იმ ნაწილებში, სადაც შეიძლება პირობითად მასწავლებელი თუნდაც ფიზიკურად ვერ ჩადიოდეს. ძალიან მნიშვნელოვანი ტექნოლოგია იქნება, თუმცა დარწმუნებული ვარ, უკვე ჩვენებებიც ექნება ამ ტექნოლოგიას, როგორც ყველა ტექნოლოგიას, როგორც ზოგადად ყველაფერს ცხოვრებაში. ამიტომ მაგას უფრო მეტად უნდა დავაკვირდეთ, როგორ განვითარდება მოვლენები და როდესაც უკვე ფართოდ დამკვიდრებას დაიწყებს ეს ტექნოლოგია, უკეთესად გამოჩნდება რა და როგორ. თუმცა მუსიკით სწავლას რაც შეეხება, ძალიან ეფექტურია. უსაყვარლესი ქალბატონი დარეჯან გურასაშვილი, რომელსაც აქვს ესეთი მეთოდი ის ინგლისურ ენას ასწავლის მუსიკით. ერთ-ერთი მიმართულებაც ეს არის და ფანტასტიკური შედეგებია და საოცარი სიყვარული და ესეთი გართობას უფევს თან სწავლა, თან გართობა და ნუ ძალიან სკოლაში სწავლობდი, რაც უფრო მეტად მაინტერესებდა ხოლმე თემატიკა, ამოცანის თემატი მაინტერესებდა, ამოცანას უფრო გულით. იცი რა არის, ჩემი აზრით ეხლა რომ ვფიქრობ, აი მე რომ ბავშვი ვიყო, ხო? ერთის მხრივ რა თქმა უნდა ძალიან საინტერესოა, როდესაც შენს ინტერესებს უთითებ და იმაზე მორგებულ პროგრამას გთავაზობენ, მაგრამ ბავშვობა მაინც მგონია რომ არის ის პერიოდი, როდესაც აი ყველაფერს ღრუბელივით ესე ისრუტავ და ამიტომ მგონია რომ არ უნდა შეიზღუდო და მაქსიმალურად ყველაფერი უნდა გაინტერესებდეს მაგ დროს და ყველაფერი ხელმისაწვდომი უნდა იყოს შენთვის, რომ რაც შეიძლება მეტი აიღო მაგ პერიოდში და მერე უკვე რაღაცა დაკონკრეტდე. აბსოლუტურად გეთანხმები. ზედმეტად დავიწროება შეიძლება, არც მიფიქრია მაგაზე, ხშირად თქვი და ზედმეტად დავიწროება შეიძლება მოხდეს მე ბავშვების ინტერესების ზედმეტად ჩარჩოში
დროში ჩასმაც კი შეიძლება ბრწყინვალე. მაგრამ შეიძლება რაღაცა იმ კონკრეტულ სფეროში თუ იმ კონკრეტულ მიმართულებაში ბევრად უფრო კარგი მუშაკები მივიღოთ, მაგრამ ცოტა რობოტული. ცოტა რობოტული. მაინც არ მოეწონა მაინც. აუცილებლად ტექნოლოგიას ხდება კრიტიკა და ხდება გვერდიდან შესწავლა გარემოში. შემდეგი თემა არის, ეხლა უფრო მძიმე განათლებიდან კიბერშეტევებზე გადავიდეთ. ესე იგი, ამერიკულმა კომპანიამ Anthropic-მა, ეს კერძო კომპანია არის, სახელმწიფო უწყება არ არის, ბრალი დადო ჩინეთის სახელმწიფოს, რომ მათ განახორციელეს კიბერშეტევები, რიგ ფინანსურ თუ სხვა ინსტიტუტებზე, იქნება სამთავრობო ინსტიტუტები, ფინანსური, იურიდიული თუ ასე შემდეგ. თუმცა რატომ გამოირჩევა ეს კიბერშეტევა სხვა კიბერშეტევებისგან? მოგეხსენებათ, ფაქტობრივად ყოველ კვირაში შეიძლება წავიკითხოთ, რომ რაღაცა კი ვიღაცამ შეუტია ვიღაცას ციფრულ სამყაროში. ამჯერად ეს კიბერშეტევა იყო დიდწილად ავტომატიზირებული. ანუ ეს ნიშნავს, რომ ეს კიბერშეტევა ჩინელებმა, თუმცა ამის დამტკიცება, რომ ჩინელები იყვნენ, ქართველები იყვნენ თუ სომხები იყვნენ, შეუძლებელი არის ფაქტობრივად ციფრულ სამყაროში. აქედან გამომდინარე, ვარაუდი არის ამერიკული კერძო კომპანიის რომ ჩინელები იყვნენ. კიბერშეტევა მოხდა ხელოვნური ინტელექტის გამოყენებით, ანუ იყო ავტომატიზირებული. ანუ ადამიანის ჩარევა იყო მინიმალური. სწორედ ამიტომ გაამახვილა ამ კომპანიამ ამაზე ყურადღება, რომ ეს მოასწავლის ახალი ეპოქის დაბადებას კიბერომში. კიბერშეტევები ამ ორზე სახელმწიფოს და ზოგადად სახელმწიფოს შორის საკმაოდ ხშირი არის, ასევე ხშირი არის, როდესაც კერძო პირი უტევს მაგალითად მეორე კერძო პირს. თუმცა ხელოვნური ინტელექტის ამ ყველაფერში ჩართულობა რადიკალურად უფრო ართულებს რაღაცა სხვა დონეზე აყავს ეს ყველაფერი. თუნდაც რომ ჩამოვიდეთ უფრო დაბალ დონეზე და არ იყოს სახელმწიფო შორის ჯახი, რო არ განვიხილოთ, ადამიანებს ადრე ფიშინგზე თუ ტელეფონზე გირეკავდნენ და ცდილობდნენ რომ ისე მოეტყობინეთ, ახლა შეიძლება რომ შენი ახლობლის ხმას მიამსგავსონ, გამართულად ქართულად, ანუ ბევრად უფრო საშიში ხდება პირადი სივრცის დაცვა კიბერ სამყაროში და ხელოვნური ინტელექტის აღზევებასთან ერთად. ანუ ცოცხალი ურთიერთობები გახდება უკვე პრიორიტეტი, ხო? ამის кейსებიც ბევრი არსებობს. ადრე მე მგონი წინა კოსტავაზეზე რო ვიყავით ჯერ კიდე იმ შენობაში ქონდა სიუჟეტი, როდესაც ჩინელ ქალს დაურეკა ხელოვნური ინტელექტმა მიამსგავსა თავის ახლობელს და ძალიან დიდი რაოდენობით თანხა მოპარა მას, როდესაც მას ეგონა რომ ნუ მის დეიდაშვილს ვიღაცას უჭირდა და სჭირდებოდა თანხა. ეს საკმაოდ ხშირია. და ძალიან ფრთხილად. აი ამიტომ ვებრძვი AI-ს. კი, არა, ამ გაგებით მეც ვებრძვი აუცილებლად. თუმცა ისიც აუცილებლად ხაზგასასმელი არის, რომ ეს კიბერ ომი უკვე ძალიან დიდი ხანია მიმდინარეობს სახელმწიფოებს შორის და სხვა შორის ეს რითი არის გამორჩეული, რომ მიხედვით იმის, რომ შეიძლება ყოველდღე გვხდებოდეს ეს ახალი ამბავი, რომ აი ეს მოხდა, ის მოხდა, ამაზე ყურადღებას არ ვამახვილებთ, თუმცა უკვე წლებია ჩინელები ამერიკელებს აბრალებენ შემოგვიტიეს, ამერიკელები რუსებს, რუსები ამერიკელებს, ეს ძალიან სერიოზული პინგ-პონგი მიმდინარეობს, რომელსაც მეწავა ეს ყველაფერი, ამდენ საშიშია ეს. საკმაოდ საშიში არის, იმიტომ რომ აი მაგალითად ისევ შარშან ამერიკელებმა ისევ ბრალი დასდეს რუსებს, რომ ისინი წლების განმავლობაში მათ სტრატეგიულ ობიექტებზე იყვნენ შეღწეული ქონდათ და იყვნენ დაბუდებულები, ჩაბუდებულები უბრალოდ და ელოდებოდნენ ხელსაყრელ პირობას, როდესაც ისინი მაგალითად გაუთიშავდნენ რომელიმე ქალაქს დენს. ან მოიპარავდნენ რაიმე ინფორმაციას. საკმაოდ ყურადღება გასამახვილებელი საკითხი არის, იმიტომ რომ ძალიან მნიშვნელოვანი ნაწილი არის მიმდინარე გეოპოლიტიკის, რომელიც ფიზიკური რადგან არ არის ხშირად თვალში არ გვხვდება. მაგრამ თუმცა ძალიან მნიშვნელოვანია და ძალიან ბევრი დასკვნა, ძალიან ბევრი მოვლენა აქედან გამომდინარე შეიძლება ვითარდებოდეს სამყაროში, რომელსაც ჩვენ მე უკვე დასრულებული შედეგით პოსტფაქტუმ ჩვენ ახლა ვსაუბრობთ ამ ყველაფრის შესახებ, შესაძლოა ძალიან სერიოზული პროცესები მიმდინარეობს პარალელურად. თან რატო არის გამორჩეული, რომ ვერასოდეს ვერ გაიგებს სინამდვილეში ვინ შემოგიტია და რა წაიღო. აი ამით წამოვიდგინეთ ბიბლიოთეკაში რომ შევარდეთ და ერთი გვერდი რომ ამოხილოს ვიღაცამ, ახლა სანამ იმას იქ კიდევ უფრო გაიგებ ბიბლიოთეკაში და ფაქტურად შეუძლებელი არის ვინ შევიდა, რა წაიღო და შეიძლება 15 და 20 წლის მერე გაიგოს. რას გამოიყენებს შენს წინაშე? და რას შეიძლება შენს წინააღმდეგ იქნას გამოყენებული. გარდა მაგისა, კიდევ ერთი რამ მაინტერესებს. აი, ეხლა ამ ბოლო დროს ძალიან აქტუალური გახდა სოციალურ ქსელებში, აი რაღაცა გროკი არსებობს ესეთი პროგრამა, რომელიც აცოცხლებს რაღაც წარსულ ფოტოებს. გარდა იმისა, რომ აცოცხლებს, კიდე შეუძლია რაღაცა ინტეგრირება გააკეთოს და აბსოლუტურად ორი ერთმანეთისთვის შეიძლება არასასურველი ადამიანი მიამონტაჟოს ისე ერთმანეთთან. აი გიორგი არის ამით დაკავებული ხშირად. და გააკეთოს აი რაღაცა ფალსიფიცირებული ესეთი ტიპის ან ფოტო ან ძალიან კარგი ფოტო გაქვს შენ ესეთი ერთი წელი. იცი, ამაზეც მეც ასევე არის ფოტოებს აცოცხლებს. ეს ძალიან საშიშია ჩემი აზრით. ძალიან საშიში არის.
ამაზე ზოგადად სანამ რამე ფოტოს ონლაინ სივრცეში განვათავსებთ, რომელიმე ხელოვნური ინტელექტის ასისტენტში ავტვირთავთ პირად ფოტოს, ბავშვის ფოტოს, არ ვიცი, ძალიან ფრთხილად უნდა ვიყოთ, იმიტომ რომ ხვდებით, რომ ეს ინტერნეტის ერთი რამე არის, რომ იქ ატვირთული ფოტო ჩვენი ტელეფონიდან წაშლი არ ქრება არსად, მარადიული არის ფაქტიურად და ისევ და ისევ რა მომენტში შემოbrunდება, ყველას ჯვარი გწერია, არავინ არ იცის და ფოტოების ფალსიფიცირებას რაც შეეხება, ну ეს პრობლემა არის, რომელზეც ფაქტიურად არავინ არ ზრუნავს ეგრე გამო. ხო, იცი, აი მაგ შემთხვევაში არის ყოფა იცით რას გავთ პირველად რომ კინო აჩვენეს და დიდ ეკრანზე აი ეს მატარებელი რომ მოდის და ხალხი რომ დარბაზიდან გარბის. აი დაახლოებით აი მდგომარეობაში ჩაგვაგდო ამი AI-ი თავისი შიშებით და ამბებით. ნამდვილად და ყველაზე რთული არის ეს ამასთან ომი გეთანხმებით თემუკა და ერთადერთი გამოსავალია მან ის რომ ადამიანმა რომელსაც დაუშვათ რამე ცილს დასწამებენ ან ესეთ რაღაც fake photos გამოუდებენ ან ეს ყველაფერი უნდა მაპატიეთ და აი რაღაც გაატაროთ და არ გქონდეთ ამაზე არანაირი მაგრამ თუ კი რაღაცა ზიანის მომტანია ძალიან რთულია ადამიანი ემოციური არსებაა და რთულია ან მეორე შემთხვევა არის მეორე ვარიანტია ის რომ აბსოლუტურად დისტანცირდე ამ ყველაფრისგან და შენ თავთან იყო აბსოლუტურად მართალი, შენ თავთან გააცნობიერო ეს ყველაფერი და გარემო სამყაროსგან იყო აბსოლუტურად დისტანცირებული, არ გაინტერესებდეს არავის აზრი, არავისთან არ კონტაქტირებდე და ეს ძალიან საკმაოდ რთულია. და ეს არის აი ის მარტოსულობა, რისკენაც ეს საუკუნე ზოგადად ესე ცნობილია, რომ 21 საუკუნე. საკმაოდ რთული საკითხია, რომ არ მოგატყო, ბევრი მიფიქრია მაგაზე, რომ აი რა როგორ უნდა უპასუხო, რა უნდა გააკეთო. ალბათ მე მაინც იქიდან გადავხრებოდი რომ უბრალოდ ყურადღება არ უნდა მიაქციო ალბათ იმიტომ რომ ჯერჯერობით უკეთეს ვერ ხვდები რა უნდა გააკეთო რაღაცა ვარიანტში შესაძლებელი იქნება რომ ცილის წამებაზე ვიღაცას პირობითად ბრალი დაძდუჭო საკანონმდებლო დონეზე მაქვს ლაპარაკი თუმცა იმის დაზუსტებას და იქ ეგეთ ამბავს რაც უფრო მეტად სტაიზების ეფექტი იცით რა მან კიდე მეორე მომენტია როდესაც შენ მარტო ხარ ვერათ უფრო იოლია როდესაც შენ ოჯახის წევრები გყავს და როდესაც შენ კიდე რაღაც ვიღაცებს უნდა გაუწიო ანგარიში აქ კიდე სხვა სირთულეები ერთად. ასე რომ მოდით ერთმანეთს არასოდეს არ დავწამოთ ცილი, რაც შეიძლება ვიფიქროთ ბევრი იმაზე რომ ბედნიერება და სიკეთე მოვუტანოთ ერთმანეთსაც, გარშემომყოფებასაც, ჩვენ სამშობლოსაც და უფრო მშვენიერი გახდება ჩვენი ცხოვრება. ხელოვნური ინტელექტი არ გამოვიყენოთ მავნე მიზნებისთვის. რა თქმა უნდა. ერთად ინფორმაცია მოვიძიოთ. კი ბატონო. გართობისთვის გამოვიდა. ბოლო ამბოს მოგიყვებით უცებ და ამით დავამთავრებ ჩემ დღევანდელ მოღვაწეობას. ესე იგი ესე გვატყობინები რომ Apple ამზადებს iPhone-ების რევოლუციას. რა იგულისხმება iPhone-ების რევოლუციაში? მე მგონი უკვე ყოველ მეორე სამშაბათს მომდივარ და Apple როგორ რევოლუციას ამზადებს იმაზე ყვებით. წინა კვირასაც ამაზე ვსაუბრობთ. ეს Apple-ის რევოლუცია რაღაცა არ დგება ხოლმე, ყოველ შემთხვევაში ხელშესახები არ არის. თუმცა ამჯერად Tim Cook, ანუ Apple-ის დირექტორი CEO გვარწმუნებს რომ ისინი აპირებენ რომ რადიკალურად ახალი ტელეფონი რადიკალურად შეცვალონ ასევე მოყოლილი მაკროკეცვადი ტელეფონის გამოშვებას აპირებენ და აპირებენ უფრო მეტი ტელეფონის გამოშვებას ერთი წლის განმავლობაში მოკლედ შინაარსი ეს არის ამბის რაც ნიშნავს რომ უფრო ხშირად ახალი სამოდელო რიგის თუ უბრალოდ უფრო ახალი სამოდელო რიგთან ერთად ადრე უშვებდა ხოლმე თუ არ მიშნება შეიძლება იყოს სამი ტელეფონი ხო იყო ჩვეულებრივი 17 Pro Max-ი და Air-ს ამატებენ ეხა იქნება 6 აჰა კეცვადი დაემატება კიდე დაემატება ღმერთმაინც. ეს შეიძლება ვიღაცას გაუხარდეს, მე პირობითად მე მაგალითად უფრო სწორედ უფრო მეტად როდესაც ამ საკითხებზე ვკითხავ ხოლმე, პირველი იმაზე მეფიქრება, რომ ეს იმას ნიშნავს, რომ ადამიანებს უფრო ხშირად მოგვიწევს განვაახლოთ ტელეფონები და ეს ტექნოლოგიის დაძველებადობა, გეგმიური დაძველება არ არის, რომ სპეციალურად ნუ რა თქმა უნდა, ეს ყველაფერი ფულთან არის. შეგვიძლია ეს მთელი ეთერი განახლებების ხომ მაგას ემსახურება. ტექნოლოგიური სამყარო შემჩნეული არის კარტელიზაციაში, როდესაც ისინი ტექნოლოგიას ხელოვნურად აძველებენ, იმისთვის რომ ჩვენ უფრო მალე გამოცვალოთ. ეს არის კონსპირაციული თეორია, ეს არის ჩემი თეორია. ამას ძალიან დიდი კვლევა და ძალიან ბევრი ადამიანი სერიოზულად ლაპარაკობს. კარგი პერიოდი იყო თემუკა. ადრე Nokia რო გქონდა და მთელი სადა სახლის ტელეფონები. დიდი ხანი ვხსნილი იმას მაგალითად მამაჩემს რომ ადრე ტელეფონები 5-10 წელი. ნუ კაი 5 წელიო შეიძლება გეხმაროთ ეხა წელიწადში ერთხელ ცვლიდი სულ ყოველთვის იყო პრეტენზია შულთან ანუ ჩემთან რომ ანუ შენ არული ტექნოლოგიას ტელეფონს. და სინამდვილეში აი მამა კარტელურ შეთანხმებაში არის ტექნოლოგიური ინდუსტრია შემჩნეული. დაამტკიცე შენი სიმართლე. თემუკას ტექნოლოგიების მიმართულებით დამტკიცება არ გაუჭირდება რა. ესე იგი, ყველაზე კარგი მე მგონი მაინც ის დრო იყო, როდესაც ჩვენ გქონდა სახლის ტელეფონები, მაგრამ ჩვენი მშობლები მაინც ყველგან გქონდათ. კი ბატონო. მოკლედ ეს იყო და დავუძოთ Apple-ი რა სიზა. სხვა რაგზა. გამოცვალოთ წელიწადში ერთხელ ტელეფონი. სამწუხაროდ მაყურებლის პოზიციაში ვართ.
კი ბატონო. დიდი მადლობა თემუკას მაყურებელი სამშაბათში შეხვდება.